დედამიწა სიმქვალეში უფრო გრძელია ვიდრე სიმოკლეში. და თქვენ რა გონიათ? ეს არ არის ბრძოლა? ეს ომია. ეს ომია. ეს არის რაღაცა ეკლესია, არ ვიცი კათოლიკური, არ ვიცი პროტესტანტული. ნუ რაც არის. ეს წითელი, ამას ქვია Red Rocks. წითელი ქვები. ეს ჩემი ვაჟკაციც აქ არის. ძალიან ბევრი ხალხი ჩამოდის. და პატარა მონაკვეთია რა, ლამაზი სახლები არის, არ ვიცი ეს სახლები აქ ცხოვრობენ, აქ პროსტო ბიზნესია, ბუზნესია. არ ვიცი ბუზნესია, არ ვიცი რა არის. ნახე რამდენი ხალხი მიდის, ეს სუმად მიდის როკებში. აი. აი. როკებში, როკინროლებში. დედამიწა ბრძოლებში. იცხოვრე წყნარად, რად გინდა, რას ერჩი, დასავლეთი იღუპება, კვდება, იმას შვება, ამას შვება, ებრძვის და გარყვნილი ამ აქ ერთი მამათმავალი არ მინახია რა, არავის არ უთქვია. ამდენი წელია აქა ვარ ეს ოხერი. მოდი კახაბერ. იყოს მშვიდობა, ველიკაია რასია იქნება თუ რაც იქნება, იყოს მშვიდობა, სიწყნარე. დავათვალიეროთ ერთმანეთს, კაი ხელფასები გვქონდეს. ო, სასაფლაო. უ, დედა. რანაირი სასაფლაო ყოფილა. ხედავ შენ კაცო. ეს არის. ეს ლოცულობს ანგელოზი, ეს არის სასაფლაო. ო, ალბათ ეს კრემაციის ამბავში. ან თუნდაც ეს კრემაციის საკითხი. რა მსჯელობა აქვს? ჰა? რა რო წვავ რა, დედა სტიქიაში არ გადადის ჩვეულებრივში, დაწვავ თუ მიწა შეჭამს, მატლი შეჭამს. აა, ძვლები რჩება, მართლა რჩება ყველა ძვალი? ჰა? და მართლა ის ძვლები აღდგებიან? შეიკრიბებიან და ჩემი ძვალსა და შენ ძვალს და არ არის გარდამავალი. აი მაგალითად ჩემი ძვლის ნაწილი შეჭამა მატლმა. მერე ის მატლი რაღაცნაირად შეჭამა ჩიტმა. მერე ჩიტი შეჭამა რაცხამ და ხო მერე შეჭამე შენ. ხო და ეს გახდა შენი ძვლის ნაწილი რომ მოკვდებით ის მოლეკულა, ეს მოლეკულა რომელიც სხეულში აღდგება. და ზუსტად ის მოლეკულის კანონები იქნება, ეხლა რო გვაქვს თუ რაღაც კვანტური მექანიკის კანონებში გადავაღგო. ხო ისეთი მოლეკულა არ იქნება, იმიტომ რომ ასე. ხო და არ გინდათ მეგობრებო. პატარა რამეებისთვის ერთმანეთთან ჩხუბი. სიყვარული, რული, რული, რული. არ მოგერიო რული. აა გაუხვიო რული იარე გზა პირდაპირი. აწარმოე სიყვარული. მაგარი პოეტი ვარ რა. ჩემნაირი პოეტი მე და გალაქტიონი..